ფიზიკური თავდასხმა სიტყვი არის შეურაცხყოფა და მუქარა კოალიცია ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წევრები ამბობენ რომ გვიან ღამით სააგიტაციო პლაკატების გაკვრის დროს თავს დაესხნენ იხსენებენ რომ ეგრეთ წოდებული ტიტუშკების ნაწილი ნიღბით იყო შემთხვევა თბილისის ცენტრში ბაჟაბ შაველას გამზირზე მოხდა ტელეფონი გააწვი ხო ეს მაგინეს თქვენ თვალწინ ახლა და ანუ ეს არის პროვოკაცია მოვერიდოთ მე ჩემ საქმიანობას მე ჩემ საქმეს გავაკეთოთ მოვერიდოთ რა კადრებში ნახე აკრავდით პლაკატებს აი ვაჟას ტერიტორიაზე რა და მე და ჩემი მეგობრები ვიყავით და ცოტა ხნის შემდეგ სამმა მანქანამ მოაჩერა სადღაც 20-მდე ადამიანი გადმოვიდა ჩვენკენ გამოიცნენ პლაკატები ჩამოგვიხიეს მოგვაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა გვითხრეს დაგვემუქრნენ რომ საერთოდ საბურთალოს ტერიტორიაზე მეორეჯერ თუ დაგვიდახავდნენ ამ ბანერებით სასწაულ რაღაცას გვიზავდნენ ისე მოვიდნენ ხელმეორედ რა და მე უკვე ძალიან სერიოზულად დაგვიძაბეს უფრო მოგვაყენეს შეურაცხყოფა და შემდეგ უკვე რაღაც დროის შემდეგ უკვე მოვიდა ეკიპაჟი რომელიც აქამდე უნდა მოსულიყო რამოდენიმე მანქანით სადღაც ასე 15-დან 20-მდე უცნობი პიროვნება ჩამოვიდა დაიწყეს ლანძღვა გინება ფიზიკური შეურაცხყოფა და პოსტერები ჩამოხევა. ნუ ახლა დაწყებული ვარ რომ ეს ახალგაზრდები იყვნენ ქართული ოცნების მიერ მოყვანილი ხალხი, რომელსაც უნდათ რომ ესეთი რამე მოხდარიყო და მუქარა და შეშინების გზით შეეცადათ რომ დავიშინებინით, მაგრამ არავის არ ეშინია. და ამას ყველა ხედავს, ქართული ხალხი ამ ყველაფერს ხედავს, ნამდვილად და 26 ოქტომბერს სათანადო პასუხს გასცემენ.